მობრძანდით, მობრძანდით, ზუსტი წონა, ზუსტი სამედიცინო წონა, ფასი 20 თეთრი. მობრძანდით, აბა, მობრძანდით, ლატარია იღბლიანი ბამბანერკა, მოდით. მოდით, აბა, ვინ ახლა? მართლა მოდით, მოდით ხალხო, მოდით. ორჯერ თუ აიწონებით, მესამეჯერ უფასოდ აგწონით, მოდით. მობრძანდით, მობრძანდით, ყოველი მეასე იგებს. ესეც მართალია, მობრძანდით. არ არიან ბიჭო, არ ჩანან. ბიჭო, ჰო. სანამ ვინმე მოსულა, მოდი რა ავიწონები ერთი, რამდენი ვარ ნახე. კი ბატონო. მოდი. აბა. რამდენი ვარ? რამდენი მოგცე? ო, ფულს ხომ არ გამოგართმევ ბიჭო, 10 თეთრი მოდი. აა, ეგრე. ნახე? რამდენი ვარ? მოიცა. ეგ არის. რამდენი? 70. 70? ხო, 70 კილო, ხო. რა იყო? 3 გრამი და 3 კილო და 300 დავიწყე. 3 კილო და 300, 70 კილო ვარ უკვე. მობრძანდით, მობრძანდით, გენაცვალე. აა მომიტევეთ ერთი წუთით. აი, ჰა? ერთი წუთით თუ შეიძლება. გამარჯობათ. გამარჯობა. თქვენ ბრძანდებით აქ გამყიდველი? დიახ, მე ვარ. აი რამე გაზეთი მინდა. რავი, რომელი გაზეთი გინდათ? არა აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერი. აჰა. მაშინ თუ არა აქვს მნიშვნელობა, მაშინ ოთხლარიანი გაზეთი წაიღეთ. მორბენალი ციყვი. დიახ. წაიღე, წაიღე, კაია. მორბენალი ციყვი, არაჩვეულებრივი გაზეთია მომიცი. დიდი მადლობთ გეთაყვა. კარგად. ახლა შეგაწუხებთ თქვენ თუ შეიძლება. შემაწუხეთ კი ბატონო. შეიძლება თქვენთან ავიწონო. ნუ რა თქმა უნდა. 20 თეთრი, 20 თეთრი. ნინევეთ. ჰა? 91. 91? აა თუ შეიძლება დაიმახსოვრეთ. 91. 91. ხო. ეს მობილური გამომართვით ახლა. აბა კიდე ერთხელ ამწონეთ. 61. 61, აჰა, 91, 71 მათხოვეთ, ესე იგი გამოდის 30 კილო. ნორმალურია, პრინციპში ნორმალურია. ვინ იყო რა? ამწონე რა. მიდი ამწონე რა. აგწონო? ხო, მიდი. ეხლავე, ეხლავე. რამდენი გინდა რო იყო? მიდი, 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 მეჩქარება რა. 78. ოი, როგორ არ აგწხვენია რა, იტყუები. ფუ, მატყუარა ხარ რა. რას ვიტყუები? მატყუარა ხარ, რას იტყუები? აბა რა არის ეგ? რატო ვარ მატყუარა? დაგიმტკიცებ რომ მატყუარა. როგორ დამიმტკიცებ? ჩემ სასწორს მოვიტან და დაგიმტკიცებ. კარგი ახლა არ აგწხვენია კაცო. ვაიმე, არ აგწხვენია 300 გრამით ჩემზე მსუბუქი ხარ, ხელი როგორ დაგაჭა ბიჭო, ა? ნუ ზიდელო. მამის წონა კაცი ხარ მართლა წადი გაიარებ. კარგით რა, კაცო, კარგით რა, არა, ბიჭო, რა, დადიან აი. ან ქუჩა არ იცით, ან რა არის მართლა ამან ერვიულეს რა, ვანო რა. მომე, მომე ერთი ლატარეა რა, მომე რა ღირს? შენ ფული როგორ გამოგართო კაცო, ლარი მომეცე. აჰა, მომე. გადასაფრიკია? ხო, აბა რა უნდა ვქნა, აბა? იფრიკება? რა ვიცი, ვფრიკავთ ყველა და რა ვიცი. რა მოიგე? ხასიათი გამომისწორა შენმა ლატარეამ. ვანახე, მოდი. ტელევიზორი, ბიჭო. შენ გენაცვალე შენ რა, გილოცავ. გილოცავ, გილოცავ, გილოცავ ტელევიზორი. რა მოგცე? ჩემი ტელევიზორი. არა, ვერ მოგცემ კაცო რა ტელევიზორი. მომეცი ტელევიზორი მოვიგე ბიჭო. ბიჭო, წაგება და მოგება ძმები არიან, ხო იცი? იქნება წაგეგო. აა, ხო. გუშინ მე ვიყიდე, მოვიგე ფენი. მოვიგე კი არა, წავაგე ფენი და მოვიგე. გამარჯობა. ეს არის? მიეცი, მიეცი რა. რა ღირს? რა ღირს? 20 თეთრი. ნუ ვჩრდილავთ რა. რას გჩილავ, კაცო, გჩილავ არა იცი. ბოდიში რა, ბოდიში. 20 თეთრი, 20, 20. ვაიმე, მარტო 20 თეთრი გვაქვს და ორივეს იქნებ რამენაირად. ორივე ვავიწონოთ რა, მოდი, მოდი. მომეცი. მოდი და პატივიცემა მერე. მოდი, ჩვენზე რა ვიცი, ყველაფერი. აბა, აბა ნახე ერთი, ნახე. კაია? ნახე. 150 კილო ძმაო. 150? ხო. შანსი არ არის კაცო, მოიწ 100. მოდი აქ. გავსუქდით? გავსუქდით, კაცო. გავსუქდით და შენი ბრალია ყველაფერი. ჩემი ბრალი ხო შევთანხმდით რომ კაცო, მე ვჭამდი ყველს და შენ ჭამ პურს და რა მე ვჭამდი პურს, მაგრამ მაგ ყველს აყოლებ პურს შენ რას ვაყოლებ, გიგი ხო არა ხარ? გასუქდი შენ, შენი გულით გასუქდი. ვაყოლებ არა ისე. გამარჯობა. აა ლატარიის ბილეთი მომეცით რა ერთი. რომელი? იღბლიანი ბამბარერკა. ხო, დიახ, ბამბარერკა, ბამბარერკა. ე. ვაიმე, მე მგონი მოვიგე. მანახე აბა. ო, მოიგე, ილოცავ. მოვიგე, რა არის, რა მოვიგე? სასტორზე ატონა. აი, მიდი აიტანე, მიდი. ესა. სასწორზე აწერა მოვიგე და ატონა. ო, კი, მაგრამ 18 კილოზე ნაკლებს ვერ ვწონით, ჯიგარო. რა ვქნა აბა. ვიცი რა უნდა ქნა. აგერ 5 კილოიანი გირი მაქვს. აჰა. დაიჭირე? დადექი? ე? ო, ზუსტად 18 კილო ხარ. დიდი მადლობა. დაიხარე. დიდი ამას წავიღებ რა, სხვაგანაც მინდა რომ ავიწონო და. მადლობა. ბიჭო, ვანო? ხო. ეს განცხადებების გაზეთი გაქვს? ხო, მაქვს, აბა. ბიჭო, ნახე ერთი გამოაქვეყნეს ჩემი განცხადება. აბა, დაიცა. პაემნებში? ხო, პაემნებში, ხო. რა ქვია შენა? მოყვარული რომეო. რომეო? ხო. ვარ რომეო, აგერ არის. რა ქვია? ოჯახის შექმნის მიზნით გავიცნობდი ლამაზ გოგოს. მაქვს ბინა 4 მანქანა და 16 ისა. რა ქვია? რა არის 16? 16 რა გაქვს? რაღაცა მაქვს. ხო. 16, ესე იგი, შენ რა ქვია, გთხოვთ შემხვდეთ მეტრო სამოსახლესთან ვიქნები სასწორთან. სასწორთან შენ ხარ? ხო, მე ვარ. ჩემი განცხადება გამოუქვეყნებიათ რა გინდა კაცო, რას ერჩი? ოჩახ, რა გინდა თუ გქონია განცხადება? კარგია. კარგია განცხადება 16 რა მაქვს. ცოლე, ერთი აი ეს მომაწოდეთ რა. ეს მოგაწოდო. აჰა, დაიცა. აჰა. ჰა. 91 შენ. 62. 62. 90 თეთრი, კაცო. 62. 90 თეთრი. 62. 90 თეთრი, კაცო.